თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაში არის მომენტები, როდესაც სიბნელე ღრმავდება და ჩვენი ძალების ზღვარს აღწევს. ასეთ დროს ყველას გვჭირდება ნუგეშის და ურყევი იმედის წყარო. საუკუნეების განმავლობაში მილიონობით ადამიანისთვის ბიბლია ასეთი წყარო იყო წიგნი, რომლის სიტყვებსაც გააჩნია საოცარი ძალა, განკურნოს გატეხილი გულები. ამ ვიდეოში ჩვენ შევკრიბეთ 10 ბიბლიური მუხლი, რომელიც დაგეხმარებათ შინაგანი სიმშვიდის პოვნაში, შიშის დაძლევასა და მომავლისად მინდობის მოპოვებაში. ეს არ არის მხოლოდ უძველესი ტექსტები, ისინი ღვთისგან მიღებული ცოცხალი დაპირებებია, რომლებიც შეიძლება იყოს თქვენი სინათლე თქვენს ყველაზე ბნელ საათში. და ეს სიტყვები იყოს თქვენი მხარდაჭერა, თქვენი თავშესაფარი და შეხსენება იმისა, რომ თქვენ არასდროს ხართ მარტო. მოეწყოთ კომფორტულად, ერთი წამით დაივიწყეთ აურზაური და მიეცით ამ მარადიულ ჭეშმარიტებას საშუალება, ავსოს თქვენი გულის სიმშვიდით. მოდით ჩემთან, ყველა მშრომელნო და ტვირთმძიმენო და მე მოგასვენებთ. მათე 11:28. თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაში დგება დრო, როდესაც პასუხისმგებლობის, წუხილისა და გადაუჭრელი საკითხების სიმძიმე აუტანელი ხდება. ჩვენ შეჩვეულები ვართ ძლიერობას, მიჩვეულები ვართ კარგი წინა პლანის შექმნას და მარტო გამკლავებას. მაგრამ ფრაზა, მოდით ჩემთან, ყველა მშრომელნო და ტვირთმძიმენო და მე მოგასვენებთ, უბრალოდ უძველესი სიტყვები არ არის. ეს ღია კარია მათთვის, ვისი ძალაც იკლებს. ვინ არიან ეს მშრომელები? ისინი არიან ისინი, ვინც დაიღალნენ არა მხოლოდ ფიზიკურად, არამედ ემოციურადაც. ისინი არიან ადამიანები, რომლებიც სამსახურში გადაიღალნენ, რომლებმაც უარი თქვეს ურთიერთობებზე ან რომლებიც წლების განმავლობაში ებრძვიან შინაგან სიცარიელეს. მძიმე ტვირთმძიმეები არიან ისინი, ვინც მძიმე ტვირთს ატარებენ მხრებზე, დანაშაულის გრძნობა, მომავლის შიში ან დანაკარგის სიმწარე. ეს არის მდგომარეობა, როდესაც ყოველი ნაბიჯი რთულია და ჰორიზონტი მოღრუბლული ჩანს. აღსანიშნავია, რომ ეს მოწვევა უპირობოა. ის არ ამბობს, მოდი ჩემთან, როცა უკეთ იქნები, ან როდესაც შენს პრობლემებს მოაგვარებ. ქრისტეს არ სჭირდება ჩვენი მიღწევები, მას სჭირდება ჩვენი ნდობა. ის გვთავაზობს საოცარ გაცვლას, ჩვენ მას ვაძლევთ ჩვენს დაღლილობას და დაბნეულობას და სანაცვლოდ ვიღებთ მის სიმშვიდეს. ეს სიმშვიდე არ არის მხოლოდ ხმაურის არარსებობა ან დროებითი შესვენება. ეს არის ღრმა დარწმუნება, რომ მარტო არ ხარ. ეს არის სიმშვიდე ქარიშხალში. როდესაც ამ მოწოდებას ვპასუხობთ, რაღაც ზებუნებრივი ხდება, სიმძიმე აუცილებლად მყისიერად არ იხსნება, მაგრამ ჩვენი მხრები ძლიერდება და გული უფრო მსუბუქი ხდება. ჩვენ ვპოულობთ საყრდენს, რომლის პოვნაც მატერიალურ სამყაროში შეუძლებელია. მიეცით ამ სიტყვებს საშუალება, შეეხოს თქვენს ჭრილობებს. თუ დღეს თქვენი გული გტკივა და თქვენი გონება გამოსავალს ეძებს, იცოდეთ, რომ არის ადგილი, სადაც განკითხვის გარეშე მიგიღებენ. დადეთ თქვენი ტვირთი მის ფეხებთან. ღრმად ჩაისუნთქეთ და ირწმუნეთ, რომ აღარ გჭირდებათ მთელი სამყაროს ტარება თქვენს მხრებზე. თქვენ მისასალმებელი ხართ. თქვენ საყვარლები ხართ. თქვენ სიმშვიდეს მიიღებთ. მშვიდობას გიტოვებთ თქვენ, ჩემს მშვიდობას გაძლევთ თქვენ, არა ისე, როგორც სამყარო გაძლევთ თქვენ. ნუ შეკრთება თქვენი გული და ნურც შეშინდება. იოანე 14:27. თანამედროვე ცხოვრების აურზაურში ჩვენ შეჩვეულები ვართ სიმშვიდის ძიებას გარეგნულ საგნებში, სტაბილურ შემოსავალში, მშვიდ სახლში ან პრობლემების დროებით არარსებობაში. მაგრამ ასეთი მშვიდობა მყიფეა ისქრება, როგორც კი გარემოებები იცვლება. ქრისტეს სიტყვები, მშვიდობას გიტოვებთ თქვენ, ჩემს მშვიდობას გაძლევთ თქვენ, არა ისე, როგორც სამყარო გაძლევთ თქვენ, ჩვენთვის უსაფრთხოების სრულიად განსხვავებულ განზომილებას ხსნის. მშვიდობა, რომელსაც ეს სამყარო გვთავაზობს, მხოლოდ დროებითი ზავია გარემოებებთან. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ხდება ჩვენს გარშემო. მაგრამ ქრისტეს მშვიდობა არის შინაგანი მდგომარეობა, რომელიც დამოკიდებულია იმაზე, თუ ვინ არის ჩვენში. ეს არ არის ქარიშხლის არარსებობა, არამედ სიმშვიდე და თავდაჯერებულობა ქარიშხლის ეპიცენტრში. ეს არის ღრმა ურყევი ცოდნა იმისა, რომ თქვენი სული შემოქმედის ხელშია და დედამიწაზე ვერავითარი მოვლენა ვერ გაწყვეტს ამ კავშირს. როდესაც იესომ ეს სიტყვები წარმოთქვა, ის თავისი ყველაზე რთული განსაცდელების ზღურბლზე იდგა. ეს არ იყო მშვიდი ადამიანის სიტყვები, ეს იყო იმის ანდერძი, ვინც იცოდა ჭეშმარიტი მშვიდობის ფასი. ის თავის მშვიდობას მემკვიდრეობით გვიტოვებს. ეს არის საჩუქარი, რომლის დამსახურებაც შეუძლებელია, არამედ რწმენით მიიღება. ნუ შეკრთება თქვენი გული და ნუ შეშინდება არ არის მხოლოდ გამბედაობისკენ მოწოდება, ეს არის ნაზი ნუგეში. ჩვენ ხშირად ვგრძნობთ, რომ შიში ისეთი რამაა, რისი კონტროლიც არ შეგვიძლია. მაგრამ ეს დაპირება გვეუბნება, არ გჭირდებათ შიშის ამ ტვირთის ტარება.
მე უკვე დაუძლია ყველაფერი, რამაც შეიძლება შეგაშინოთ. ეს ღვთაებრივი მშვიდობა ოკეანის ღრმა წყლებს ჰგავს, უზარმაზარი ტალღები შეიძლება ზედაპირზე მძვინვარებდეს, მაგრამ სიღრმეში აბსოლუტური სიმშვიდეს უფევს. მიეცით ამ სიმშვიდეს საშუალება, შეავსოს თქვენი ფიქრები. როდესაც შემაშფოთებელი ამბები ან პირადი სირთულეები თქვენი გულის კარზე აკაკუნებენ, შეახსენეთ საკუთარ თავს, თქვენ გაქვთ ნიჭი, რომელიც ყოველგვარ გაგებას აღემატება. თქვენ არ ხართ მიტოვებული ბედისწერას. თქვენში არის მშვიდი თავშესაფარი, სადაც სიყვარულის ხმა უფრო ხმამაღლა საუბრობს, ვიდრე ამ ქვეყნიური ნებისმიერი ხმაური. ღვთის სიმშვიდე, რომელიც ყოველგვარ გაგებას აღემატება, დაიცავს თქვენს გულებსა და გონებას ქრისტე იესოში. ფილიპელთა 4:7 ჩვენ ცხოვრობთ კულტურაში, რომელიც ლოგიკასა და ინტელექტს აღმერთებს. ფიქრობთ, რომ თუ ყველაფერს გავაანალიზებთ, გამოვთვლით რისკებს და შევიმუშავებთ გეგმას, სიმშვიდეს ვიპოვით. მაგრამ ცხოვრება ხშირად გვაძლევს გამოწვევებს, რომლებსაც რაციონალური გადაწყვეტა არ აქვთ. სწორედ ასეთ მომენტებში ჟღერს მოციქულ პავლეს სიტყვები ხსნის შუქურად, ღვთის სიმშვიდე, რომელიც ყოველგვარ გაგებას აღემატება, დაიცავს თქვენს გულებსა და გონებას ქრისტე იესოში. რას ნიშნავს ყოველგვარ გაგებას აღემატება? ეს არის მდგომარეობა, რომელიც ლოგიკურ ახსნას არ ექვემდებარება. ეს არის ის აუხსნელი სიმშვიდე, რომელიც ავსებს ადამიანს, როდესაც ნებისმიერი მიწიერი საზომით ის პანიკაში ან სასოწარკვეთილებაში უნდა იყოს. ეს სიმშვიდე არა იმიტომ მოდის, რომ პრობლემები მოგვარდა, არამედ იმიტომ, რომ თქვენ იგრძენით იმ ადამიანის ყოფნა, ვინც ნებისმიერ პრობლემაზე დიდია. როდესაც თქვენი გონება ამბობს, დამთავრდა, ღვთის სიმშვიდე ჩურჩულებს, შენ დაცული ხარ. სიტყვას შეინარჩუნე, ორიგინალურ ტექსტში სამხედრო კონოტაცია აქვს. ეს ნიშნავს მცველის დაყენებას, ციხესიმაგრის დაცვას. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი გული და გონება თქვენი ყველაზე ძვირფასი საკუთრებაა. და ამ შინაგანი ციხესიმაგრის გარშემო ღმერთი თავის საპატიო მცველს აყენებს. ეს ზეციური სიმშვიდე დგას და იცავს შფოთვის ისრებს, ეჭვის შხამს და დამანგრეველ აზრებს. ის იცავს თქვენს გრძნობებს გულს სიმწარისგან და თქვენს აზრებს ფიქრებს ქაოსისგან. ხშირად ჩვენი აზრები რა მოხდება, თუ ის მღელვარე ნაკადად იქცევა. ჩვენ ვაშენებთ კატასტროფის სცენარებს და დაუსრულებლად ვიმეორებთ წარსულ წყენას. მაგრამ ღვთის დაპირება გვაძლევს შესაძლებლობას, შევაჩეროთ ეს ტალღა. ამ საჩუქრის მიღებით ჩვენ შევდივართ დაცულ გუმბათში, სადაც შიშის ხმა ჩუმი და გაუგებარი ხდება. მიეცით საკუთარ თავს დღეს ფუფუნება, რომ არ ეძებოთ პასუხები თქვენს ყველა კითხვაზე. თქვენ არ გჭირდებათ მშვიდობის გამოგონება და მოუკიდებლად უბრალოდ გაუღეთ თქვენი გულის კარები მას, ვინც მშვიდობის შემოქმედია. მიეცით ამ ზებუნებრივ სიმშვიდეს საშუალება, შეავსოს თქვენი ცნობიერება, აჩუქოს სიცხადე, სიჩუმე და ღრმა, მშვიდი სიხარული, რომლის ახსნა სიტყვებით შეუძლებელია, მაგრამ რომლის განცდაც ასეთი სასიამოვნოა. ნუ გეშინია, რადგან მე შენთან ვარ, ნუ შეშინდები, რადგან მე ვარ შენი ღმერთი. მე გაგამაგრებ, მე დაგეხმარები, მე მხარს გიჭერ ჩემი სიმართლის მარჯვენით. ესაია 41:10. შიში ცივი ემოცია, რომელიც ხშირად გვაპარალიზებს გაურკვევლობის მომენტებში. ჩვენ გარშემო ვიყურებით, ვეძებთ მხარდაჭერას ფინანსებში, ურთიერთობებში ან საკუთარ ჯანმრთელობაში, მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება მოძრავი ქვიშა აღმოჩნდეს. ასეთ მომენტებში ესაიას 41:10 ის სიტყვები ისე ჟღერს, თითქოს შემოქმედი პირდაპირ ესაუბრება ადამიანის სულს, ნუ გეშინია, რადგან მე შენთან ვარ, ნუ შეშინდები, რადგან მე შენი ღმერთი ვარ. პირველი, რასაც ღმერთი გვთავაზობს შიშის ნაცვლად, არის მისი ყოფნა. ნებისმიერი განსაცდელის ყველაზე საშიში ნაწილია მარტოობის განცდა, ფიქრი იმისა, რომ მარტო დარჩები უბედურების წინაშე. მაგრამ აქ მოდის კატეგორიული მე შენთან ვარ. ეს არის იმის ყოფნა, ვინც იცის ისტორიის დასასრული მის დაწყებამდე. როდესაც ღმერთი ამბობს, ნუ შეძრწუნდების ზოგიერთ თარგმანში ნათქვამია, ნუ იყურები დახმარებისთვის ის მოგვიწოდებს ყურადღება მასზე გავამახვილოთ და არა პრობლემის მასშტაბებზე. შემდეგ ღმერთის ამაგ დაპირებას იძლევა, რომელიც მოიცავს ჩვენს ყველა საჭიროებას. მე გაგამაგრებ არის შინაგანი ძალა, როდესაც ჩვენი სული დასუსტებულია. მე დაგეხმარებია არის გარეთ ჩარევა, როდესაც გარემოებები გადაულახავი ჩანს. და ბოლოს, ყველაზე ძლიერი დაპირება, მე დაგიჭერ მხარს ჩემი სიმართლის მარჯვენით. მარჯვენა არის მარჯვენა ხელი, ძალის, მოქმედებისა და ავტორიტეტის სიმბოლო. წარმოიდგინეთ პატარა ბავშვი, რომელიც ვიწრო რაფაზე მიდის კლდეზე, მამის ხელს მაგრად ეჭიდება. ბავშვი შეიძლება წაბორწიკდეს, მუხლები შეიძლება აუკანკალდეს, მაგრამ არ დაეცემა, რადგან მას მის შიშზე ძლიერი ხელი უჭირავს.
ღმერთი არა მხოლოდ ჩვენს გვერდით დადის, ის აქტიურად გვიჭერს მხარს, ხელს გვიშლის სასოწარკვეთილების უფსკრულში ჩავარდნაში. მისი სიმართლის მარჯვენა ნიშნავს, რომ მისი დახმარება ყოველთვის ერთგული, სამართლიანი და დროულია. დღეს, თუ თავს სუსტად ან დაკარგულად გრძნობთ, მიიღეთ ეს დაპირება. დღეს ძლიერი ყოფნა არ არის საჭირო. არ არის საჭირო იცოდეთ, როგორ განვითარდება თქვენი სიტუაცია ხვალ. საკმარისია იცოდეთ, რომ ახლავე სამყაროს შემქმნელი გიჭირავთ ხელი. ღრმად ჩაისუნთქეთ და მიეცით მის ძალას საშუალება, ჩაანაცვლოს თქვენი სისუსტე. თქვენ არა მხოლოდ გაუძლებთ, არამედ თავდაჯერებულად ივლით ამ გზას. უფალი ჩემი ნათელი და ხსნა, ვისი უნდა მეშინოდეს. უფალი ჩემი სიცოცხლის ძალა, ვისი უნდა მეშინოდეს. ფსალმუნი 26:1. სიბნელე ხშირად ხელშესახები ჩანს ჩვენთვის. ის უცნობის, საყვარელი ადამიანების შიშის, ავადმყოფობის ან გარემოებების წინაშე უმწეობის განცდის ფორმას იღებს. ასეთ მომენტებში სამყარო ჩვენი პრობლემის ზომამდე მცირდება. მაგრამ სიტყვები, უფალი ჩემი ნათელი და ხსნა, ვისი უნდა მეშინოდეს. უფალი ჩემი სიცოცხლის ძალა, ვისი უნდა მეშინოდეს. ძლიერი პროჟექტორის მსგავსია, რომელიც ღამის სიბნელეში ხვრეთს და ჩვენს ნამდვილ პერსპექტივას აღადგენს. ამ ლექსში ღვთის პირველი სახელია სინათლე. სინათლე უბრალოდ გზას არ ანათებს, ის ცვლის იმის ბუნებას, რაც გვაშინებს. სიბნელეში ყველა ჩრდილი ურჩხულად გვეჩვენება, მაგრამ თუ სინათლეს ავანთებთ, ჩვენ ვხედავთ საგნებს ისეთებად, როგორებიც ისინი სინამდვილეშია. როდესაც ღმერთი ჩვენი სინათლე ხდება, ჩვენი აზრების ქაოსი ჩაცხრება. ჩვენ ვიწყებთ გამოსავლის დანახვას იქ, სადაც ოდესღაც ჩიხს ვხედავდით. მისი ჭეშმარიტება ფანტავს ტყუილის ნისლს, რომელიც ჩვენი დამარცხების შესახებ ჩურჩულებს. შემდეგ მოდის სიტყვა ხსნა. ეს ნიშნავს, რომ ღმერთი არ არის მხოლოდ პასიური დამკვირვებელი, ის არის აქტიური მხსნელი. ის არის ის, ვინც უკვე გამოგიწოდა ხელი, რომელმაც უკვე მიაღწია გამარჯვებას. როდესაც შემოქმედი თქვენი მფარველია, ნებისმიერი გარეგანი საფრთხე კარგავს თავის საბოლოო ძალას. მაგრამ ყველაზე ღრმა ნუგეში ციხესიმაგრის ხატშია. ეს სიტყვა იწვევს აუღებელ ციხესიმაგრეს, რომლის კედლებს მიღმაც შეგიძლიათ თავი შეიფაროთ ნებისმიერი ქარიშხლისგან. უფალი არ არის მხოლოდ გარეგანი თავშესაფარი, ის არის შინაგანი საყრდენი, ციცოცხლის ციხესიმაგრე. ის არის საფუძველი, რომელიც არ გაიბზარება, როდესაც თქვენს ფეხქვეშ მიწა დაიწყებს რყევას. რიტორიკული კითხვა, ვისი უნდა მეშინოდეს. არ არის იმ ადამიანის თავხედობა, რომელმაც არ იცის ტკივილი. ეს არის რწმენის შეგნებული არჩევანი. ის არ ამბობს, რომ მტრები ან სირთულეები არ არსებობს. ის ამბობს, რომ ღვთის იდეადესთან შედარებით ნებისმიერი სირთულე უმნიშვნელო ხდება. და ეს ჭეშმარიტება გახდეს თქვენი შინაგანი ფარი. როდესაც შიში თქვენს კარზე დააკაკუნებს, მიეცით ამ ფსალმუნს პასუხი თქვენთვის. ბუნებით უშიშარი არ უნდა იყო, უბრალოდ უნდა იდგე იმ ადამიანის სინათლეში, ვინც ყველა სიბნელე დაამარცხა. შენ უსაფრთხოდ ხარ. შენ დაცული ხარ. მარტო არ ხარ. ყველაფრის გაკეთება შემიძლია ქრისტეს მეშვეობით, რომელიც მაძლიერებს. ფილიპელთა 4:13. მოციქულ პავლეს ციტატა: ყველაფერი შემიძლია ქრისტეს მეშვეობით, რომელიც მაძლიერებს, ხშირად აღიქმება როგორც გამარჯვების ძახილი ან მიწიერი წარმატების მიღწევის დევის. მაგრამ თუ უფრო ღრმად ჩაუღრმავდებით მის ნამდვილ მნიშვნელობას, აღმოვაჩენთ რაღაც გაცილებით ღრმას და უფრო ნუგეშს. ეს სიტყვები დაიწერა არა გამარჯვებული ადამიანის კვარცხლბეკიდან, არამედ ციხის საკნის ჩარჩოებიდან. ეს არ არის ჰიმნი ადამიანური შესაძლებლობებისადმი, არამედ მოწმობა გამძლეობის ზებუნებრივი წყაროს შესახებ. სიტყვა ყველაფერი ამ კონტექსტში არ გულისხმობს ფრენის ან ნებისმიერი პრობლემის მყისიერად გადაჭრის ჯადოსნურ უნარს. ეს ყველაფერი მოიცავს ადამიანური გამოცდილების მთელ სპექტრს, უნარს, რომ ნავიგაცია მოახდინო საჭიროებასა და სიუხვეში, გაუძლო მარტოობას, გაუმკლავდე ფიზიკურ სისუსტეს და შეინარჩუნო სიმშვიდე, როდესაც ნაცნობი სამყარო ინგრევა. ყველაფერი შემიძლია ნიშნავს მე მაქვს საკმარისი ძალა, რომ გაუძლო ამ განსაცდელს დარღვევის გარეშე. ამ გამძლეობის საიდუმლო ფრაზის მეორე ნაწილშია, მასში, ვინც მაძლიერებს. ორიგინალურ ტექსტში ეს სიტყვა ძალის მუდმივ ნაკადს აღნიშნავს, როგორც ელექტროენერგია ასხივებს ნათურას ან წყალი კვებავს ხეს. ეს არ არის ენერგიის ერთჯერადი მოზღვავება, არამედ მიმდინარე პროცესი. ჩვენ არ გვჭირდება ძალების მომარაგება მომავალი წლისთვის, ჩვენ გვპირდებიან მხარდაჭერას დღევანდელი დღისთვის, ამ კონკრეტული საათისთვის, ამ რთული სუნთქვისთვის. ეს ჭეშმარიტება წარმოუდგენელ შვებას მოაქვს.
თქვენ აღარ გჭირდებათ ეცადოთ იყოთ თვითქმარი, ან თავისუფერგმირად წარმოაჩინოთ. როდესაც თქვენი პირადი რესურსები იწურება, როდესაც გრძნობთ, რომ აღარ შეგიძლიათ გაუძლოთ, იმედი გქონდეთ ან აპატიოთ, სწორედ მაშინ მოქმედებს ეს კანონი. თქვენი სისუსტე ხდება ადგილი, სადაც მისი ძალა ვლინდება. და ეს სიტყვები თქვენს შინაგან რესურსად იქცეს. თუ დღეს ძალიან მაღალი მთის წინაშე დგახართ ან აუტანელი ტვირთი ატარეთ, უბრალოდ ჩურჩულით თქვით, მე ყველაფრის გაკეთება შემიძლია, არა იმიტომ, რომ ძლიერი ვარ, არამედ იმიტომ, რომ შენ მაძლიერებ. ეს კავშირი გაძლევთ თავისუფლებას, რომ გაბედოთ. თქვენ უფრო ძლიერი ხართ, ვიდრე გგონიათ, რადგან თქვენში მყოფი ნებისმიერ გარემოებაზე დიდია. ღმერთი ჩვენი თავშესაფარი და ძალაა, გაჭირვებაში მყოფი შემწე. ფსალმუნი 46:2. ცხოვრება ხშირად ბუნების არაპროგნოზირებად ძალას ჰგავს. არის დღეები, როდესაც თითქოს ნაცნობი სამყარო ინგრევა და სირთულეები ერთმანეთის მიყოლებით იჩენს თავს, როგორც გიგანტური ტალღები. ასეთ მომენტებში ჩვენ სასოწარკვეთილად ვეძებთ საყრდენს, რაღაც ურყევს და საიმედოს. ფსალმუნის 46:2 ის სიტყვები ღმერთი ჩვენი თავშესაფარი და ძალაა, გაჭირვებაში მყოფი შემწე უსაფრთხოების სულიერი მანიფესტია, რომელიც ათასწლეულების განმავლობაში დადასტურდა. პირველი, რასაც ეს მუხლი ავლენს, არის თავშესაფრის ხატი. თავშესაფარი არის ადგილი, სადაც შეგიძლიათ დაიმალოთ ქარიშხლისგან, სადაც კედლები საკმარისად მტკიცეა, რომ გაუძლოს ნებისმიერ შეტევას. ეს არის მშვიდობის სულიერი თავშესაფარი. როდესაც თავს დაუცველად გრძნობთ, როდესაც სამყარო მტრულად გეჩვენებათ, თქვენ გაქვთ ლეგიტიმური უფლება, გაიქცეთ ამ თავშესაფარში. ღმერთი არ მოითხოვს, რომ ყოველთვის წინა ხაზზე ვიყოთ, ზოგჯერ უბრალოდ გვჭირდება მის სიყვარულსა და მფარველობაში დამალვა, რათა გადავლახოთ ქარიშხალი. მაგრამ ღმერთი უბრალოდ თავშესაფარზე მეტია პასიური დაცვა, ის ჩვენი ძალაა, აქტიური რესურსი. თავშესაფარი გვაძლევს სიმშვიდეს, ხოლო ძალა გვაძლევს საშუალებას, წინ წავიდეთ. ეს არ არის ჩვენივე ენერგია, რომელიც იწურება, არამედ მისი უსაზღვრო ძალა, რომელიც ჩვენს გულებში მოედინება. ეს არის დაცემის შემდეგ ადგომის უნარი, რწმენის უნარი, როდესაც ოპტიმიზმის აშკარა მიზეზი არ არსებობს და სიყვარულის უნარი, როდესაც გული გატეხილია. ამ მუხლში ყველაზე გასაოცარი განმარტებაა ძალიან ატყო დახმარება. ორიგინალურ ტექსტში ეს ნიშნავს ის, ვინც ყოველთვის გასაჭირშია. ღმერთი არ აგვიანებს. ის არ გვაიძულებს რიგში დავდგეთ მისი ყურადღების მისაპყრობად. სიტყვა ძალიან აწმყო ხაზს უსვამს მის ხელმისაწვდომობას, ის უკვე აქ არის, თქვენი პრობლემის ცენტრში. ის არ აკვირდება თქვენს პრობლემას ზეციური მანძილიდან, ის მასშია, იქ თქვენთან ერთად. თუ დღეს გაჭირვებას განიცდით დიდს თუ პატარას, იცოდეთ ეს, მარტო არ გიწევთ გამკლავება. თქვენ გყავთ ის, ვინც ნებისმიერ კედელზე ძლიერია და ნებისმიერ მტერზე ძლიერი. უბრალოდ ენდეთ ამ თავშესაფარს, მიიღეთ ეს ძალა და იგრძენით დამხმარეს ყოფნა, რომელიც უკვე მოგწვდებათ ხელი. თქვენ მიტოვებული არ ხართ. თქვენ დაცული ხართ. უფალს მომლოდინეები განაახლებენ ძალას, არწივებივით ფრთებით აიწევიან, გაიქცევიან და არ დაიღლებიან, ივლიან და არ დაიღლებიან. ესაია 40:31 არის დრო, როდესაც ჩვენი შინაგანი ბატარეა გამოფიტვამდე იწურება. ჩვენ ვცდილობთ, ვიბრძვით, ვწყვეტთ პრობლემებს, მაგრამ გარკვეულ მომენტში ვგრძნობთ, რომ ჩვენი ძალა ამოწურულია და გრძელი გზა ჯერ კიდევ წინ არის. სწორედ ასეთი მომენტებისთვისაა განკუთვნილი ბიბლიის ერთ-ერთი ულამაზესი და პოეტური დაპირება, უფლის მომლოდინეები განაახლებენ ძალას, არწივებივით ფრთებით აიწევიან, გაიქცევიან და არ დაიღლებიან, ივლიან და არ დაიღლებიან. სიტყვა იმედი ამ მუხლის ცენტრშია, მაგრამ ორიგინალში ის ნიშნავს აქტიურ მოლოდინს ან ნდობას. ეს არ არის პასიური უმოქმედობა, არამედ ღრმა კავშირი სიცოცხლის წყაროსთან. თითქოს ჩვენი მკიფე ენერგოსისტემა შემოქმედის უსასრულო ელექტროსადგურს დავუკავშირეთ. როდესაც ჩვენ ვწყვეტ მხოლოდ ჩვენ შეზღუდულ რესურსებზე დაყრდნობას და ჩვენი ნდობის ტვირთს ღმერთს ვანდობთ, ხდება რაღაც ზებუნებრივი, ჩვენი ძალა განახლდება. არწივის მეტაფორა შემთხვევითი არ არის. მეცნიერები აღნიშნავენ, რომ არწივი ერთადერთი ფრინველია, რომელსაც ქარიშხლების არ ეშინია. როდესაც ქარიშხალი ახლოვდება, სხვა ფრინველები ბუდეებში იმალებიან, მაგრამ არწივი ფრთებს შლის და ქარის ძლიერ ნაკადებს იყენებს ქარიშხლის ღრუბლებზე ასასვლელად. ღმერთი იგივე უნარს გვპირდება, არა მხოლოდ სირთულეების გადატანას, არამედ მათზე ასვლას, ზეციური პერსპექტივის მოპოვებას, სადაც შიში და ამავება ძალას კარგავს. წინასწარმეტყველი ესაია აღწერს სამ მდგომარეობას, ფრენას, სირბილს და სიარულის. ზოგჯერ რწმენის ნახტომი გვჭირდება. ზოგჯერ რთულ პერიოდში მარათონული სირბილი გვჭირდება.
მაგრამ, ალბათ, ყველაზე რთული უბრალოდ სიარულია, დღითი დღე რუტინული დავალებების შესრულება, როდესაც გული გატეხილია. ღმერთი ყოველ ნაბიჯზე მხარდაჭერას გვპირდება. ეს ძალას გვაძლევს დიდი მიღწევებისთვის და უბრალოდ შემდეგი ნაბიჯის გადადგმისთვის ჩვეულებრივ, ნაცრისფერ სამშაბათს. თუ დღეს გრძნობთ, რომ თქვენი ფრთები ჩამოცურდა, იცოდეთ, რომ თქვენი განახლება უკვე დაიწყო. არ არის საჭირო ენერგიის ბოლო ნაწილის დახარჯვა. უბრალოდ დაწყნარდი, სასახედე და ღვთის სიყვარულს მიეცი საშუალება აგამაღლოს. შენ უბრალოდ არ გაუძლებ ახალ სიმაღლეებს მიახტევ. შენი აფრენის დრო ჯერ კიდევ წინ არის. ჩემო ძმებო, ყველა სიხარულად ჩათვალეთ, როცა სხვადასხვა განსაცდელში ვარდებით, იცოდეთ, რომ თქვენი რწმენის გამოცდა მოთმინებას წარმოშობს. იაკობი 1:2-3. მოციქული იაკობის სიტყვები. ჩემო ძმებო, ყველა სიხარულად ჩათვალეთ, როცა სხვადასხვა განსაცდელში ვარდებით, იცოდეთ, რომ თქვენი რწმენის გამოცდა მოთმინებას წარმოშობს, ერთი შეხედვით პარადოქსულად გამოიყურება. როგორ შეიძლება გაიხაროს ადამიანმა, როცა ცხოვრება ინგრევა, როცა ავადმყოფობა, დანაკარგი ან უსამართლობა ხდება. თუმცა ეს მოწოდება ღრმა ფსიქოლოგიურ და სულიერ საიდუმლოს მალავს. აქ სიხარული არ არის დროებითი ემოცია, არამედ შეგნებული დამოკიდებულება იმ ადამიანის, ვინც ტკივილის მიღმა აზრს ხედავს. იაკობი არ მოგვიწოდებს, ტანჯვით დავტკბეთ. ის მოგვიწოდებს, ყურადღება შევაჩეროთ, არ შევხედოთ თავად სირთულეს, არამედ იმას, რასაც ის ჩვენში აშენებს. რწმენა, რომელმაც არასდროს იცის განსაცდელები, გაუწვრთნელ კუნთს ჰგავს, ის ძლიერი ჩანს, მაგრამ შეიძლება გადამწყვეტ მომენტში ჩავარდეს. განსაცდელები სულიერი გიმნაზიაა. ისევე, როგორც ოქრო იწმინდება მინარევებისაგან ცეცხლოვან ღუმელში, ჩვენი სული თავისუფლდება ზედაპირულისგან და ცრუსგან სირთულეების ცეცხლში. ამ პროცესის მთავარი ნაყოფი მოთმინებაა. ორიგინალურ ტექსტში ეს სიტყვა ნიშნავს გმირულ სიმტკიცეს ან წნეხი სატანის უნარს მოღუნვის გარეშე. ეს სულის სუპერძალაა, შეინარჩუნოს სიმშვიდე და ერთგულება მისი ღირებულებების მიმართ, როდესაც ჩვენს გარშემო ყველაფერი სასოწარკვეთილებისკენ გვიბიძგებს. მოთმინება გვაქცევს მყიფე, გარემოებებზე დამოკიდებულ პიროვნებებად, მოციფულ პიროვნებებად, რომლებსაც შინაგანი ბირთვი აქვთ. მოციქულის მიერ დაწერილი სიხარული სპორტსმენის სიხარულია, რომელმაც იცის, რომ დამქანცველი ვარჯიში გამარჯვებამდე მიგვიყვანს. ეს მშენებლის სიხარულია, რომელიც ხედავს, რომ მყარი საფუძველი ეყრება. როდესაც გვესმის, რომ ჩვენი ტანჯვა ფუჭად არ იკარგება, რომ ყოველი განსაცდელი ამძაფრებს ჩვენს ხასიათს და გვაახლოებს ღვთაებრივ ხატთან, ტკივილი აღარ იქნება უაზრო. თუ ახლა რთულ პერიოდს გადიხართ, იცოდეთ ეს, თქვენ არა მხოლოდ გაჭირვებას განიცდით. თქვენ რაღაც ლამაზისა და ურღვევის შექმნის პროცესში ხართ. თქვენი რწმენა იჭედება, რათა გახდეს საყრდენი არა მხოლოდ თქვენთვის, არამედ თქვენს გარშემო მყოფებისთვისაც. ენდეთ უფალს ის არ დაუშვებს საჭიროზე მეტ ცეცხლს და საბოლოოდ, თქვენში აღმოაჩენთ ძალას, რომლის შესახებაც არასდროს იცოდით. უფალი წაგიძღვება, ის შენთან იქნება, ის არ მიგატოვებს და არც მიგატოვებს. ნუ გეშინია და ნუ შეშინდები. მეორე რჯული 31:8. მომავალი ხშირად გვაშინებს თავისი გაურკვევლობით. ჩვენ მდგავართ ცხოვრების ახალი თავის ღურბლზე იქნება ეს სამსახურის შეცვლა, გადაადგილება, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება თუ უბრალოდ კიდევ ერთი დღე ცვალებად გარემოში და ჩვენი გულები უნებლიეთ იკვრება კითხვით, რა მოხდება, თუ ამას ვერ გაუმკლავდები. სწორედ ასეთ მომენტებში ხდება მეორე რჯულის 31:8. ის სიტყვები მყარი საფუძველი, უფალი წაგიძღვება, ის შენთან იქნება, ის არ მიგატოვებს და არც მიგატოვებს. ნუ გეშინია და ნუ შეშინდები. ეს მოკლე მუხლი შეიცავს ღვთისმსრულობის ძლიერ სტრატეგიას. პირველი დაპირებაა, უფალი წაგიძღვება. ეს ნიშნავს, რომ ღმერთი არ არის მხოლოდ თქვენი სირთულეების მოწმე, ის თქვენი მგზნებარეა. ის უკვე იყო თქვენს ხვალში, იმაში, რომლისაც ასე გეშინიათ. მან უკვე მოამზადა გზა, დაამონტაჟა საყრდენები და უზრუნველყო ჩიხიდან გამოსასვლელი გზები. თქვენ მარტო არ დადიხართ სიბნელეში, თქვენ მიჰყვებით იმ ადამიანის კვალს, ვინც უკვე დაინახა და განჭვრიტა ყველაფერი. მეორე დაპირებაა, ის თავად იქნება თქვენთან. ეს არის სიახლოვე, რომელიც არ არის დამოკიდებული თქვენს გრძნობებსა და გარემოებებზე. ღმერთი უბრალოდ არ მიუთითებს გზას შორიდან, როგორც ნავიგატორი, ის თქვენს გვერდით დადის, როგორც ერთგული მეგობარი და მფარველი. მისი ყოფნა გარანტია იმისა, რომ ყველაზე რთულ მომენტში გეყოლებათ ვინმე, ვისაც დაეყრდნობით. სიტყვები ის არასოდეს მიგატოვებთ და არც მიგატოვებთ, უპირობო ერთგულებაზე მეტყველებს. ადამიანები შეიძლება წარუმატებლები იყვნენ, გარემოებები შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ღვთის ყოფნა მუდმივია. ეს დაპირება ამარცხებს ადამიანის ყველაზე ღრმა შიშს, მარტოობისა და მიტოვების შიშს.
თქვენ არასოდეს მიგატოვებთ თქვენს ბედს. საბოლოო მოწოდება ნუ გეშინიათ და ნუ შეძრწუნდებით არ არის მკაცრი ბრძანება, არამედ ნაზი წახალისება. ტერორი პარალიზებას იწვევს, მაგრამ ღვთის ხელმძღვანელობის გაცნობიერება გათავისუფლებთ. დღეს არ გჭირდებათ ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა. არ გჭირდება ზეადამიანობა. უბრალოდ გადადგი შემდეგი ნაბიჯი იმის ცოდნით, რომ მამა წინ გიძღვის და მისი მოსიყვარულე ხელი შენს გვერდითაა. ენდე უფალს და მიეცი შენს გულს საშუალება, იპოვოს მშვიდი ნდობა, შენს მომავალში არაფერია ისეთი, რისი გადალახვაც მასთან ერთად არ შეგიძლია.